Սուր ամդենիմեկ ուիրա կարդուլ տել է թերշի ախալի մուսիկալուրի շոու X-Factory դայիցխով։ Սոպլիոշի ծնոմբիլի գադացեմիս կարդուլի վերսիը դիդի ռեիտինգի ծարգե բլոպս, դութողոլի մոնած իլետա ժյուրիս ծևրեկի ինտերնետիս ախալի կանխիլու է սագանիա։ Ta nu iqure bi ese, imdoro zan patara. Nu momkherlat upro khedav Stefanes adgilsa. Rao. Georgi Gabunia da Stefane Mghebrishvili X-Factoris msajebis rangshi gveulinebian. Teletsamqvanisa da musikosis kamatiki khandakhan konkursantebze metad iktsobs khuradghebas. Chen khar zlier mokmedi tsamalivit. Patara, magram zalyan efekturi Stefanemats ki aknia tma. Ari araperi dadgmuli Shows ფორმატია ესეთი და წინ ბევრად უფრო საინტერესო რაღაცები გქენდით. ეს ყველაფერი არის ჯერ დასაწყისი. X-Factory-ის ჟიურის რანგში 4 ადამიანია: სტეფანე გიორგი გაბუნია, თამთა გოდუაძე და სოფო დოროშელიძე. სტეფანეს მსგავს პოზიციაზე უკვე დიდი ხნის გამოცდილება აქვს. ის არანაკლებ ცნობილი პროექტის ქართული ვერსიის ახალი ხმის ჯაჯი გახლდათ. ერთი მუსიკალური შოუდან მეორეში ბინადადებული სტეფანე თავს ამ ამპლუაში მშვენივრად გრძნობს და ახალი ტალანტების აღმოჩენითაა დაკავებული. ყველა გამოჩენას თავისი უარყოფითი რაღაცები ახლავს. მე ვთვლი, რომ პროდიუსერები, რომლებიც დამპატიჟეს იმ შოუში, ძალიან კარგად იციან და საკეთებენ. აქედან გამომდინარე, ეს არასრულფასოვნების კომპლექსი არ მეწუხებს. საგაზაფხულო სეზონის ყველაზე პოპულარული პროექტი რომ X-Factory-ა, ამაზე ყოველთან ხმდებით. ასე რომ თუ კი მოხდა სასწაული და მონაწილეებმა იმედი გაგვისრუეს, იმისი გარანტია ნამდვილად გვაქვს, რომ გადაცემის მსვლელობის 2 საათის განმავლობაში სტეფანესა და გიორგი გაბუნიას წაკამათებებით და სხვა წევრების შეფასებებით მაინც გავერთობით.